სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. რასახში უნდა მივიდეს ბავშვი სკოლაში? ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭეს პედაგოგები გამოკითხა. ბავშვი უნდა მივიდეს სკოლაში 6 წლის ასაკში და ცოტაც რამდენიმე თვითაც მეტის იყოს, უფრო უკეთესი იქნება. იმიტომ რომ 5 წლიან ბავშვებში არ არის ის უნარები განვითარებული, რომელიც შემდგომ სწავლას მოითხოვს უფრო უკეთესად. მას შეიძლება ჰქონდეს ის უნარები განვითარებული, ჰქონდეს დაუშვათ ნიჭიერი იყოს, ქონდეს ყველა უნარი, მაგრამ აი ჯდომა და მასწავლებლისათვის დიდხანს ყურის დაგდება ძალიან უჭირს. არ უნდა მივიდეს ჩემი აზრით მე 5 წლის ასაკის ბავშვის სკოლაში, იმიტომ რომ ის არ არის ჩამოყალიბებული და ის არ არის მზად სასკოლო წესებთან დამორჩილებაში. ასევე მისი გონებრივი განვითარება ბევრად არის უფრო დაბალი, ვიდრე 6 და 7 წლის ასაკის ბავშვი. ბავშვი სკოლაში უნდა მივიდეს 6 წლის ასაკში, იმიტომ რომ არ არის ჯერ ჩამოყალიბებული, არის ერთეულები, რომლებსაც შეუძლიათ მისვლა და დაძლიონ პროგრამა, იმიტომ რომ ეროვნულ სტანდარტებზე ვეღარ გადიან მე ეს ბავშვები. ვფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილება ერთადერთი, აი რიცხვი 14 არის ცოტა უხერხული, ან თვის ბოლომდე ყოფილიყო, ან თვის დასაწყისამდე. აი ეს პირველი სახალისო ეტაპი პირველკლასელობის არის ეიფორია, მშობლის განწყობა. როცა ბავშვი არ არის მომწიფებული, არის თქვათ 5 წლის, ან ნაკლები მზაობის ოჯახის ამას უჭირს. გადის პერიოდი, წყება სიძნელეები, მშობელი აღმოჩნდება ბარიერის წინაშე და იწყება ის, რაც მერე ჩვენ პრობლემებს გვიქმნის. გვაქვს პრაქტიკიდან ძალიან დიდი მაგალითები, რომ პირველი კლასის დამთავრების შემდეგ 40% ხუთწლიანებისა ამ ხელს იქნებდნენ, ამ მშობლები ამბობდნენ. ეს რა დავაშავეთ? არის 5 წლის ასაკში ბავშვები, რომლებიც ძლევენ საპროგრამო მასალას, მაგრამ ჩემი აზრით მაინც 6 წლის უნდა მივიდეს ბავშვი სკოლაში, რადგან იგი მომზადებულია ყველანაირად, ფსიქოლოგიურადაც, აზრობრივად, აზრობრივი განვითარებაც კარგად აქვს ბავშვთან ასაკში უფრო განვითარებული.